და თავისუფალი თემაა. მესამე რაუნდი 200 ლარი თამაშდება და რაზეც გინდათ, რაც გინდათ მოყევით. მთავარია რომ იყოს კარგი. მოკლედ წყვილი რა ცოლ-ქმარი არიან და პრობლემა აქვს, ჩვილი არ აყავთ. 1-5 წელი არ ყავთ და უკვე ჩათვალე საჭირო რომ მივაკითხოთო სპეციალისტებს, იქნებ ექიმთან წავიდეთ. რამე გვირჩიონო, ხო? შევიდნენ ექიმთან, ექიმმა დაათვალიერა ყველაფერი, ანალიზები ნახა და სთხოვა რომ ქალბატონო, თუ შეიძლება თქვენ გარეთ დამელოდეთ, მე თქვენ მეუღლესო დაველაპარაკები აქ და ეს რო გავიდა და ეუბნება, მოიტა ძმურა, თუ გინდა რომ შვილი გყავდესო, ეს ყველაფერი გააკეთე მოულოდნელადო. კარგიო, ხელი ჩამოართო, წავიდა. 2 თვის მერე მოვიდნენ, საჩუქრებით მოვიდნენ, ყველაფერი ექიმო, მადლობაო, შენ გადაგვარჩინეო. კარგითო, ქალბატონო, თქვენ ისევ გარეთ დამელოდეთ, ერთი სალაპარაკო მაქვს თქვენ ქმართან, რომ აინტერესებს, განა რა გააკეთე, რა ჩაიდინა ესეთიო, კაცო, არც წამალი არაფერი და მოიტა ძმურათ ერთი მომიყევი, რა გააკეთე და რანაირად. რა როგორც მითხარიო ექიმო, მოულოდნელადო. მაცივართან დაიხარა თუ არა მივარდი და გავაკეთე საქმეო. მე მაგაში რა არის მოულოდნელი? შენ სუპერმარკეტის მყიდველების თვალები უნდა გენაყავ.